გამარჯობა, ამ ვიდეო გაკვეთილში ახსნე, როგორ შეგიძლიათ შექმნათ ბლოგი უფასოდ WordPress-ის მეშვეობით. პირველ რიგში შევდივართ wordpress.com-ზე. რის შემდეგაც ვაჭერთ აი აქ get started. შემდეგ გამოიტანს ველს, რომ დარეგისტრირდეთ, ჩაწერთ იმეილს, პაროლს, ჩვეულებრივ, როგორც ყოველთვის ნებისმიერ საიტის რეგისტრაციაზე. შემდეგ შეგიძლიათ იმეილი დაადასტუროთ და უკვე ამის შემდეგ გამოგიტანთ აი ამ ველს. Сайт შეგვიძლია ჩავწეროთ, ну, сайტის სახელი, რასაც დავარქმევთ. И მაგალითად. Уже блоги. Ладно, ჩავწეროთ, რა შეიძლება თქვენი ბლოგი. Ამ შემთხვევაში რადგან სატესტო თვაკეთებთ, აქ უბრალოდ ჩავწერ და უშოთ. Training. Training. Long. კითხოს გვისოს თქვენი მიზანი რა არის ამ საიტის შექმნისთვის. მაგალითად აქ პირველი არის იდეების გაზიარება, ბიზნესის წახალისება, განათლების შეთავაზება, საკუთარი პორტფოლიო. Ну, ნებისმიერ შეგვიძლია ავირჩიოთ, რომელთვისაც იყენებთ გვერდს და დავაჭიროთ continue. აქ შეგვიძლია შევიყვანოთ დომენი. Domain არის საიტის დასახელება, მაგალითად facebook.com არის დომენი, მაგრამ რადგან უფასო საიტს ვაკეთებთ, ამ შემთხვევაში მოგვიწევს რომ ნებისმიერ რასაც ავირჩიოთ წერტილის შემდეგ იყოს wordpress.com, მაგალითად რო ავიღოთ Guja's blog, წერტილი wordpress.com იქნება. ნახოთ. Да, როგორც ხედავთ, უფასო არის მხოლოდ Guja's blog wordpress.com. და შეგვიძლია ავირჩიოთ ეს. Ну, თუ თანხის გადახდა შეგინდათ, შეგიძლიათ სხვა ვერსიებს ავირჩიოთ და ყოველთვიური გადასახადია. Да, აქ ვირჩიოთ პირველს, რადგან ეს უფასოა. Да, თითქმის მოვრჩით. Ну,ყო შეგვიძლია ნახოთ საიტი და შევცვალოთ როგორც გვინდა. Ეს არის სატესტო პოსტი, ესე ვთქვათ. Да, აქ არის მენიუ, ასე ვთქვათ. ეხლა თუ გვინდა რომ პოსტები დავამატოთ ან შევცვალოთ, გადავატარეთ პოსტზე და edit-ს დავაჭერთ, რომ შეიცვალოს თითოეული პოსტი. ეს არის პოსტის გარეკანის სურათი, რა ჩანს პირველ რიგში ხედვისას. ნებისმიერ რაღაც დაყენება შეგვიძლია, აი მაგალითად edit-ს დავაჭერთ და მაგალითად add new. ავირჩიოთ ნებისმიერ სურათს. რაც ატვირთავს ამას საიტზე და რო აიტვირთება, შეგვიძლია დავაჭიროთ accept featured image. ეს სურათი დაყენდა. შემდეგ სახელი შეგვიძლია ქართულადაც დავაწეროთ. მაგალითად აქ plain text შეგვიძლია წავშალოთ. ამ შემთხვევაში უბრალოდ დავაკოპირე ტექსტი და ჩავაგდე. Ну, თუ გვინდა რომ რაღაც ტექსტის მონაკვეთი ცენტრზე დავაყენოთ, შეგვიძლია მოვნიშნოთ და ავირჩიოთ ეს ამ პირიქით. თუ გვინდა რომ დავუშვათ რამე სურათი ჩავსვათ, დავაჭერთ აქ edge media, ავირჩიოთ ნებისმიერ სურათს ან ავტვირთავთ თუ გვინდა ახალი სურათს. აქ ჩაემატება, თუ გვინდა შევცვალოთ ზომა სურათის, დავაკლიკავთ სურათზე და ამ კუთხეში წავალებთ და რა ზომას გვინდა დავაყენებთ. ეხლა დავუშვათ, განახებთ როგორ დავამატოთ ლინკი, მაგალითად იხილეთ ჩემი. გვერდი. და ნუ თუ გვინდა რომ დავშოთ აქ ლინკად ჩავსოთ გვერდი ჩვენი Facebook-ის გვერდი. დავაჭერთ აქ insert და ლინკში ჩავწერთ ნებისმიერ Facebook-ის ესე ვთქვათ გვერდს. ეს არის მაგალითად ჩემი გვერდი. და ვაჭერთ add link. ამის შემდეგ რო გამოვაქვენთ ამ პოსტს, ამაზე დაკლიკების შემდეგ გადავა ადამიანი იმ Facebook გვერდზე. აქედან შეგვიძლია დავამატოთ ეს პოსტი თითოეულ კატეგორიაში, მაგალითად აქ ეს რა შეეხება ბუნებას. აქ შეგვიძლია დავამატოთ კატეგორია ბუნება. და ნებისმიერი ესე ვთქვათ ბუნების შემცველ პოსტს დავდებთ, ამის შემდეგ შეგვიძლია ავირჩიოთ კატეგორიაში ბუნებაში დავამატოთ, რაც საიტის
საიტის უკეთესია, რადგან მაგალითად search engine-ები, როგორც არის Google, უფრო ადვილად გაარკვევს, რას შეეხება თქვენი საიტი. აქ იუწერთ ტაგებს, რაც აი მაგალითად ეს ტექსტი რასაც შეეხება, შეგვიძლია ესე ვთქვათ keyword-ები ავარჩიოთ, საკვანძო სიტყვები აქ ჩავწეროთ, რომ ასევე search engine-ა Google-მა და მსგავსმა საძიებო სისტემებმა ადვილად იპოვოს ჩვენი საიტი. Ну, а конкретно магалитებს განახებთ. ეს featured image ნიშნავს გარეკნის ფოტოს და ეს გვედამატებული გვაქვს, აქედან დამატება. ან შეგიძლიათ პირდაპირ ამ ჩამოშთოს რელმენიუ და დავამატოთ. რომ გადახედავთ პოსტს, თუ გინდათ, თუ გაინტერესებთ როგორი გამოვა, შეგიძლიათ აჭიროთ preview და დროებით სახეს გაჩვენებთ პოსტის. და თუ მოგწონთ შემდეგ უკვე შეგიძლიათ დახუროთ და დააჭიროთ ან update და თუ ახალ პოსტს წერთ, აქ ეწერება publish. ამის შემდეგ შეგიძლიათ უკვე ნახოთ პოსტი. და პოსტი უკვე არის შემდეგნაირი. ახლა განახებთ როგორ შეგვიძლია დავამატოთ menu-ს item-ები. ვაჭერთ ამ შემთხვევაში my sites. შემდეგ ჩამოდიოთ table site pages და ვაჭერთ add. აქ შეგვიძლია დავამატოთ ესე ვთქვათ მაგალითად ვიდეოები. აქ შეგვიძლია ჩავსვათ YouTube ვიდეოები ჩვეულებრივ, მაგალითად YouTube-ზე გადავალთ. შემდეგ დავაკოპიროთ ლინკი. შეგვიძლია პირდაპირ გავხსნათ ვიდეო და ეს ლინკი დავაკოპიროთ აქ. აქ ჩასმის შემდეგ ავტომატურად გახსნის ვიდეოს. შემდეგ შეგვიძლია ეს ჩამოვიტანოთ დაბლა და მას დავამატოთ რამდენი ვიდეოც გვინდა იმდენი. ამ შემთხვევაში ორი ვიდეო, მეორე ვიდეოსაც დავამატებ. ასე ორ ვიდეოს დავამატებს. ეს პირველი და მეორე. ამის შემდეგ როგორც უკვე ახსენე, შეგვიძლია დავამატოთ featured image, მაგრამ რადგან ეს გვერდი არის და არა პოსტი, არ დაგჭირდება დიდად. კიდევ შეგვიძლია ადგილმდებარეობის მითითება და ასე შემდეგ, მაგრამ არ გჭირდება რა თქმა უნდა. და შემდეგ ვაჭერთ publish. ეს დაემატა. შეგვიძლია დავხუროთ. აქ როგორც ხედავთ, დაემატა menu-ში ვიდეოები და კონტაქტ წერია. ეგ თუ გინდა რომ სახელი შეუცვალოთ, შემოვიდივართ. ვაჭერთ site pages. ვაჭერთ აქ და edit. სადაც უკვე შეგვიძლია აქ შეუცვალოთ მის სათაური. ვაჭერს ქართულად. და ვინახავთ. როგორც ხედავთ, ჩვეულებრივ არის ბლოგი შექმნილი, აქ პოსტი არის ჩვენი შექმნილი და აქ უკვე menu. თუ გინდა რომ დავამატოთ კიდევ ერთი პოსტი, პირდაპირ აი შევდივართ ვაჭერთ right. ვაწერთ აქ პოსტის სახელს. როგორც კი ახსენეთ, შეგვიძლია ვიდეოს ლინკი დავაკოპიროთ. ჩავაგდოთ. და ასევე სურათები. შევდივართ მაგალითად ვაჭერთ copy image address და პირდაპირ მოვარდება სურათი. როგორც ვიდეო, ასევე სურათებიც რამდენიც გვინდა, იმდენი შეგვიძლია ჩავსვათ. შემდეგ შეგვიძლია გადავხედოთ პოსტს. შემდეგნაირია. რადგან ერთი სურათი უკვე გვაქვს პოსტში, ავტომატურად აყენებს cover-ის ფოტოთ, მაგრამ შეგვიძლია სხვა ფოტო დავაყენოთ cover-ად. მაგალითად ეს, ან ეს. ვინახავთ. და featured image და ვტვირთავთ აქედან. და რა იტვირთება ვაჭერთ პირდაპირ set featured image, რაც დააყენებს გარეკნის ფოტოს. ამ შემდეგ შეგვიძლია უბრალოდ publish დავაჭერ. და გამოქვეყნა მეორე პოსტიც. მაგრამ ერთი რაღაც გაითვალისწინეთ, დაკოპირებული ტექსტი თუ გაქვთ თქვენ საიტზე ძალიან ბევრჯერ, ანუ საძიებო სისტემა მიხვდება, რომ თქვენი საიტი ესე ვთქვათ იყენებს ხვის ესე ვთქვათ მასალას,
და ამის გამო არ ამოაგდებს პირველ და მთავარ გვერდებზე და შეიძლება საერთოდ არც ამოაგდოს საძიებო სისტემაში. ამიტომ ეცადოთ რომ ყოველთვის საკუთარი პოსტები შეერჩიოთ და საკუთარი ხელით აკრიფოთ ტექსტები. გადავიდეთ მთავარ გვერდზე. როგორც ხედავთ, უკვე ახლა არის ორი პოსტი. დღეისთვის სულ ეს არის. თუ გაქვთ რაიმე კითხვები, ან გინდათ რომ უფრო მეტი ვიდეო გავაკეთო ამის შესახებ, დააკომენტარეთ და ვეცდები რა შეიძლება მალე გიპასუხოთ ან ახალ ვიდეო გავაკეთო. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამურჩით მომდევნო ვიდეო გაკვეთილები. დალაიქეთ ვიდეო და მომავალში ხვდებით.